მილიარდერმა სააკაშვილი გამოიწვია, ასე ჰქვია სტატიას, რომელსაც გერმანიის საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებ-გვერდი თაგესშაუ-დე აქვეყნებს. ნაწყვეტი ამ პუბლიკაციიდან. პრეზიდენტი სააკაშვილი 8 წელი ქვეყანას უკონკურენტოდ მართავდა. ახლა კი ძლიერი მეტოქე გამოუჩნდა, რომელიც მომავალ არჩევნებში გამარჯვებას ეცილება. წერს ავტორი და დასცენს, რომ სამთავრობო აპარატი მის წინააღმდეგ ბინძური ხრიკებით იბრძვის. სტატიაში ნახსენებია 11 აპრილს ციურიხში სოზარ სუბარისა და ვახტანგ კომახიძის შეხვედრა და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომლის მიერ ამ შეხვედრის ფარულად გადაღება. ჟურნალისტი წერს, რომ ქართველი სამართალდამცავები შვეიცარიის პოლიციამ დააკავა და სამი კვირის შემდეგ საქართველოში გამოაძევა. ოპოზიციონერები და დამოუკიდებელი ჟურნალისტები ბოლო დროს მათი ოჯახის წევრებზე გახშირებულ ზეწოლაზე ჩივიან. ამბობს სტატიის ავტორი და უშიშრობის საბჭოს მდივნის კომენტარს აქვეყნებს, რომელიც ამ ფაქტებს არადასტურებს. საჯარო მოხელეები მათი პოლიტიკური შეხედულებების გამო სამსახურიდან არ თავისუფლდებიან, თუ ისინი მუშაობისას პოლიტიკურად არ მოქმედებენ. აცხადებს თაგესშაუ-დე-სთან გიგაბოკერია.